ინაუგურაცია მასობრივი საპროტესტო გამოსვლების თანხლებით ვლადიმერ პუტინი მესამე საპრეზიდენტო ვადას აქციების დარბევითა და ოპოზიციონერთა დაკავებით იწყებს. სოფლიო პრესა წერს, რომ პუტინი კრემლში დასუსტებული ბრუნდება მიანიშნებენ სახალხო მღელვარებაზეც. პარალელურად ოპოზიცია პირობას დებს, რომ პუტინი პოსტზე ვადის ამოწურვამდე ვერ დარჩება. სიტუაციას რუსეთის მესამე დარჩეული პრეზიდენტი ჯერჯერობით ომონით აკავებს. Машин როდესაც ვლადიმერ პუტინი ფიცდებდა და ხალხს მათი უფლებების დაცვას პირდებოდა, ომონი აქციის მონაწილეებს უსწორდებოდა. Путинის ინაუგურაციის დღეს თეთრი ლენტების აქციის წევრებს კრემთან მიახლოების საშუალებას არ მისცეს. Ბოლო ინფორმაციით დაკავებულია 100-ზე მეტი დემონსტრანტი. Раз დღეს ხდება, ეს არის ჩვენი მოქალაქეების პროტესტის გამოხატვა. Თავრობის რეაქცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით ექსტრემალურად ნერვიულია. უშინას და დღესაც მთელი ქალაქი ჩაკეტეს. ხალხს ქუჩაში გასვლის საშუალებას არ აძლევენ. მომიტინგეების ერთი ნაწილი პუტინის ესკორტთან მიახლოებას არბატის ქუჩიდან შეეცადა. მეორე ჯგუფი კი ტვერსკაიაზე კრემთან ახლოს შეიკრიბა. თუმცა რამდენიმე წუთში ორივე აქცია ომონმა დაშალა. Это нечестные выборы. Ეს უსამართლო არჩევნები იყო. Президентს ასე არ უნდა ირჩევდნენ. Куча시 იმიტომ გამოვედით, რომ президентს უთხრათ, ის ყველას არ მოსწონს. Не, ну я считаю, что это позор, когда სამართლოს აქციელი იყო, როცა ყველა ცენტრალური ქუჩა გადაკეტეს. მათ ხალხი შეშენიათ. ეს არ იყო ნამდვილი ინაუგურაცია. ისინი იპარავენ არჩევნებს, ისინი იპარავენ ყველაფერს. Владимир Владимирович Путин. ჩაკეტილი მოსკოვის ქუჩების ფონზე კრემლის ფართო კედლებში პუტინმა უკვე მესამედ გამოიმეორა ეს სიტყვები, რომლის შესრულებასაც რუსული ოპოზიცია ითხოვს. Клянусь при осуществлении полномочий президента России. Пица вром შევასრულებ რუსეთის პრეზიდენტის მოვალეობას. პატივცემ ადამიანის უფლებებს და მოქალაქეთა თავისუფლებას. დავიცავ ქვეყნის კონსტიტუციას, უსაფრთხოებას და მოუკიდებლობას და ტერიტორიულ მთლიანობას. მე გავაკეთებ ყველაფერს, რომ ვემსახურო ხალხს, მილიონობით ჩვენს მოქალაქეს. უფრო მასშტაბური იყო გუშინდელი დემონსტრაცია, რომელიც ოპოზიციასა და სამართალდამცველებს შორის შეტაკებაში გადაიზარდა. აქცია ტრაგედიით დასრულდა. ერთ-ერთი ფოტორეპორტიორი, რომელიც დემონსტრაციის გადაღებას ცდილობდა, საცხოვრებელი სახლის მეექვსე სართულიდან გადმოვარდა.